ეხოლოდზე ხდება რევოლუცია. თავდასხმა ხორჭილების. Indiana Jones-ზე in action, ხო? აი გინდა ცოტა მოძილივით არის ეხლა და გიგანტებს ვერავინ ვერ ვიჭერთ. მიდი. ნახე რა. ოი მერ, ეს რა არის ბიჭო? ეს რა არის? ეს ჩემი ხა. აუ ჩემი ხა. არ არსებობს, არ არსებობს, შეცობას მიწავარ. არ არსებობს. არ არსებობს, სამდიდია, ვერ მომხავს ჩემი. ჯოხი ამიხაი, ჯოხი. ჯოხს აუშავ. შეიტანა ქვემოთ. აი, ვა შეგენა ძალო. დაძმა. დაძმა გაიჩითა. დილამშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით ალგეთის წყალსაცავიდან. დღეს ვარ ჩემს საუკეთესო მეგობრებთან ერთად, მოკლედ დიდი ხნის ასე ვთქვათ, პაუზის შემდეგ ელიტარული ქვედანაყოფი ისევ შეიკრიბა. ვარ დღეს გიორგისთან და დათოსთან ერთად და სამზადისი მიმდინარეობს ვეწყობით. ეხლა ჩაუშვებთ ჩვენს კატერს ტბაში და რაც მთავარია, ამინდი არის შესანიშნავი. ქარი საერთოდ არ არის, ცოტა მოგრძნობულია. დილის 6 საათია. ნუ ნამდვილად 6 საათია და შევცურავთ. აი გიორგიც მომზადდება. ხარ გიორგი, ბაკოფა. როგორია мотиваცია? ძალიან კარგი. მოკლედ შევცურავთ მეგობრებო. მართლაც კარგი ამინდია და აი მართლა კარგი განწყობა. იდეალური სიცხარე და რატომღაც ეს კვირაა და ხალხიც არ ჩანს. ეს ფრიად გასაგვირია ალგეთზე სიჩუმეა. ნახოთ აბა თქვენ დავარღვევთ ამ სიჩუმეს. კარგით, შევცურავთ და შემდეგ მოგახსენებთ. ირაკლიც მოვიდა. ბადრიც მოვიდა. როგორ ახართ მეგობრებო? როგორ ახარ ბატონო ბადრი? კარგი, რა არ ვერ გათენდავი. ნინო ხრუბლიანია მიდიეთ. დანიშნულების ადგილზე და შვენიერი გუნდი ვნახეთ. აგერ კარგი ქორჭილის გუნდი დგას. ესე იგი წყლის ტემპერატურა არის 22 გრადუს ნახევარი, 22 გრადუსი და 59 მილიმეტრი. სიღრმე გახლავთ 16 ნახევარი. დილის 6 საათი და 15 წუთი. გიორგი შეუდგა თევზაობას. ხა მე და დათოც მოსინჯობთ. აუ გიორგი დაგვასწრო. ასე იგი მე თევზაობას დავიწყებ ესეთი კლასიკური ჯიგით, ჩიბურაშკით, სატყუარა რა თქმა უნდა სექსი იმპაქტი კარამელის ფერი. დათომ დაიწყო სტანდარტი. ჯიგრიგი და ტანტატი. ჯიგრიგი და ტანტა. შენ გიორგი? სექსი იმპაქტია და ჩაულებრივი კლასიკური. კლასიკური ჯიგი. აბა ვნახოთ. წავიდა. მე აქეთვის ვრი.
ჩიქიო ჩიგზე თუ არა თუ კარგად ხო დავწ სერ ჩვენ აა ეს რა ხუზა ხო კაი დაგვატრიალეს მაგრამ არა აქვს იყო აა მე რა გავიჭრეს ისე და ხوار მიყავოს და არა არა აქ ვატრიალებს ხოს ა აх ეს დაპირზე რეები ხდება იქ შეხეთე თეთრულები ხوار ცალი მეტალები უნდა ცოტა ყველა ვარიანტი, იმიტომ რომ ზედაფენაში დღეს დავით, აი ხებს კიდეც კიდა დავინახე. მოგვატრიალებს და გაგვასწორებს ბიჭო რამდენია ეს პატარა თევზი და ჩემი აზრით მეტალების თემა არა დავცხეთ მეტალები და რაღაც ეგეთი აჰა ზემოთ მომქონო და ზემოთ წაარტყა მეტალები უეჭველი ну тел спиннериц ара давай так давдеп амас бичу айс дуос металлуди иго магари ай дуос асл да мери ай ай давит აი გლიჯავდა იმენ არა ბიჭო თაქი ჩხუბია უბედური ყანახე ჰო იო მაგრეთ ეს რა თქვი ახე რა გუნდი და შეხედე აა ეკრევე დაჭდა და თან ცოტა არა პატარა რაზე და მეტალიზე ბიჭო რა გაკაჭა ო მოდარღა ნახე ძენ გამაქვს პატარებია რა წადი ეგეც პატარა მოკლედ ვაგძელებთ ვაგძელებთ ესე შორს კი არ უნდა გადაგდება ჩვენ ახლოშია დაჭდა იომას დაიჭირა ოი გაძურა ა არა უშავს ია ვაგდებ კიო რა ქნათ აქ ცოტა ხანი ვიყო თუ მოიზარდნენ თუ მოიქცوارა და მალევე გადავიდეთ ო აჰა, ჩარტომა. ოპა, ოპა. იბრძვის მარა პატარა, ბიჭო. ან ცოტა მოიზარდა. ცოტა მოიზარდნენ.
Yo, აგდებდიო. არა, მაინც გასაშვები ზომა. ეს მეტალები მაგრა შემიყვარდა რა. Ვიღო ჩარტმა, ხო? Magra utkos. Magra tvoj. Вообще что царон. А, чёрт, он где? Опа. Есть работа. Итхос, а гвердулат ехнема, ха. Что აი, პატარა. ბიჭია. აშუა. მოიცა, მოიცა, გაგიშვა, ბიჭო. არის ვერტიკალური ჯიგის კი. ესეც პატარა. ლამაზი ბიჭია, წავიდა. ჩვენი მეტალები გლიჯავს. ჩვენ თო ხორცო. Aha, ne co to si hrmeš i gauš ve faba ik nebo. A jese. Dite bi sa dar je, na. Ne tau dite bi sa dar. Tačda gio, gio mas da iči ra. Idi je ba. Ravi, navi ki da atri ali da. Pa, რაო ხებიდან დაძურა კიდე აა შედი მე და მაგიჟებ რა მაოცებ აუ დაძრა დაძა იმაზე დუოს რატრენს პატარა კი დუოს რატლინი აა მოჩვენე აა დუო ო მაგარი ცოტა მოიზარდა, ცოტა. თითქოს. ოი, ძამში ჩემი კაი. რა? კორცანგერი? კორცანგერი. იმ პლოცკოს მოხცენ თუნი. აი, გუნდებს შეხედეთ, მეგობრებო, რა მაგარი გუნდებია. გიომ დაიჭირა. პატარა. მოკლედ დიდები არ ჩანს. ნახე, ხენამდე გამოხო. ო. ჯიგით აო იწვალებ ჯიგით რაღაცა და ვაფშე ვერ 10 გადაგდებიდან ახე ჩარტყმებია ყველა მეტალების გადაგდებაზე და ჯიგზე პასიურობს ხედავ ცოტა იქით გაიწია ახეთ აბა იდე პატარა მე გონჯობია შევიცვალოთ ადგილიდანაც პატარებია ფრენას ხატკებია მაგრამ ვერ ჩდება თან ვერ ჩდება თან ეს პატარები რომ დაждდეს რა არო ახე გავიდა მოკლედ დილიდან ყველაზე აქტიური სატყუარა გახლავთ მეტალვიბები კლეთ მეგობრებო ადგილს ვიცვლით იმიტომ რომ ძალიან პატარები იყვნენ აქტიურობდნენ უამრავი გუნდი აი საკმაოდ დიდი გუნდებია და ესე ძებნაში ვარ მეტია რომ ცოტა მოზრდილების გუნცაც მივაგნებთ ირაკლიც მოვიდა ნავთან პირდაპირ აქვეა იყო რა. არა, რა დგინდა. ეს ვინ ხარა? ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. არა, შეიძლება ხარჩო. ოპ. ეს რა არის, ბიჭო? პატარა ის. you
ამაზე ბიჭი. პატარა ბიჭი გაუშვათ. დადე. დაждდამ არა პატარა. ტრიალაზეც დავიჭირე. ცოტა მოვდილია ტრიალაზე, იცი დავით. Вообще, ну, бля, что. Оди як гагишо, ошкац, зати. А эти мепси аглия. Сами номеры. Каргат мушаус. А да, да, бичо. Ну, патара, адгин. Слилипуты. Ադե ոշկաց։ Քաչելո։ Դասուի։ Ալբաթ գերդուլա թա։ Գերդուլա թա, հա, ավա։ Զրիալես։ Իսե պատարա։ Դասը դա, դա։ Այն ալգետիս վիբի։ Ալգետիս վիբի։ Ալգետիս վիբի մգելիա, բիճո, մգելիա։ Ալգետիս մգելիա։ Այա պատարա ունդա։ Պատարա իսե, բացո։ Իսե պատարա, լադո։ Այդ չորտ մամակ։ Akıt. Aha, hop hop. O da ya, o patara, bir çoğral. Ağzı da çıkıyor. Ne bir gavuş. Patara bir çoğrayı, o amal geçse sadar ya, ne stite bir ya. Ağzı montun sesan da bir ne ya. Ati ვაშკაც, ati. Ინა დიდი მეტალები გაუკეთე, გინდა პატარა. აი. აი, ცოტა მოძილია. ეს ცოტა მოძილია. და მეორე ცოტა მოყვებოდა და ინა, ხე? მიდი, მიდი. კარგია. Оп. Исё патара, бичо, исё патара. Сода диди ра гахта. А, а, патара. Тлат исэти патарები არ არის ხო იყო, მაგრამ მაინც патара. Цади. Эхе гауди, კიდე гауди ზომას. Амазе диц დავაყენებ. Დავაყენოთ უფრო დიდი ზომის მეტალები. Ай. Потом это грамяна. Пасы. Пасырия. Ки-ки. О. Браво. Исё патара, მაგრამ თევზი აქტიურობს. Ага, ამდენი ჩატყამა, მაგრამ არ ჭდება. Ага, tail spinner-ზეც დაждდა. Ара, патара. Ху-ху, რა патара. Исё гай кача გეგონება რაღაცა. აბა ნახოთ ახლა მე დიდი მეტალები დავაყენე. ოჰო, კი. არის ჩარტყმა და რაოგიო დასვე? დაუჩიდო რაღაცა მაგრატ. აუ, ახაც მაგრატ ურტყავს. ო, ვაინე. რაკა იზომი იყო. გამიძურა. ესაა უნდა ჯო. Опа. Дажда. Мара. Что ещё? Патара. Диди металлыби да. Патара хорчил. Патара хорчил. Цади. Са. Алгетис. Катанжулеби. Танжулеби. Танжулеби. Ау. რა იყო მაგარი? რა იყო? დიდი იყო მართლა? კარგი ხცა? ვა, გიორგი ეხლა ეგეთ? ვაიმე იყო მეთქი.
იცა დაუჭერა ის დიდები აიქაი ნაპირი რო იწება აიქაი ნაპირი ჩადის პატარა აგიო კი პატარა ეხ პატარა პატარა ქორჭილა ეგ ეგ დაადე ეგ სიმღერა უნდა დავადო ამ ვიდეოს ესე იგი რო გაზარდე კალიბრი და დისტანცია დაჯდა ისო პატარა პატარა დაჯდა რაღაცა კარგად იბძოდა ძაღლ მაინც პატარა ბიჭო რა თუ ვერ დაიჭერს ტურას დედას უტირებ მურასა თუ ვერ დაიჭერს ტურას აბა ეხა დავაყენეთ ესეთი ჯაკალ ტიმონი ესეთი ვიბი ულამაზეს ფერში და თუ ვერ დაიჭერს ჯაკალი ესე იგი მერე დავაჭრი ყურებს სადა აქ ყურები მაგრამ მაინც ეხ აბა ვისური ბიჭებო ასე წავიდა ура კარგად წავიდა ისე აბა ვნახოთ რისი მაგნესია ჯაკალი დავით ამ დაიჭირა მაგრამ სიღარ მეზე და ენგონი ისე პატარა პატარა რავი რაც არ უნდა გაზარდო რაც არ უნდა ზომა გაზარდო ბრენდული დააყენო არა ბრენდული არ უნდა რა არა გოგლებზე მედიგია გოგლებზე უარი ბრძანა და აგერ ახა გეუნები ჯაკალი მიყენე ჩარტყმა არ არის დავით ამ დაიჭირა 16 გრამი კარგად დავცოდე სიღრმეში ხორ მოედო ჩვენს რაღაცა ხდება ვიღაცა მე ცეჟი მომახდა მაგონ ჩემი სატყუარაც საკმაოდ ნორმალური ზომაა ხო ო კი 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 ჯოი აი სა რა ჩემს ჩემ ქორჭილა მომაფურთხა ახე არის ამ მოდებული ხო აი ეთყობა გვერდზე ისე წავიდა რა ეს დღეს ყველაზე კარგი ზომა ხო აი პატარა თევზი ქონდა გადაყლაპული დაჯდა დავით ახეთ გაუშვით ბიჭებო ახეთ აქ დგას აი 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 ცოტა კრუპნები დგას აქ აი ო აი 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 გითხარი გითხარი ბიჭო ჩემი დაბარებულები ცოტა დიდია ეს, ცოტა მოზდილი. აჰა, რა პატარა. დათი. აა, გიო, მიდი აბა. მერე და ნავი კიდე ატრიალა და. აა, იბძვის. დავი კამაგრად კიდე იბძვის და ნახოთ. ოპა, დავით ამას და მიდი, მიდი. იო, 728 აქვს ჯოხი, ეგრე თუ იბრძვის დიდია მაშინ. ხო, ხო, რა. ოპა, კარგია. ამოიყვანე, ამოიყვანე. ოხ, შენი გაექცე. რა თუ დაგაძუროთ. აა, შენი ფატარა. მეორე დიდი გაექცე. მეორე დიდი. გერიე მე, გობა. მეტალი. აუ, დაჯდა. რა უნდა რა. მე მეტალი შეეთა უნდა. აა. აუ პირველად დახტოვა მეტალურგი რო გაუკეთე. აი. იქ ვიყავით. მეტალები მე მაგრა დავამუღამე, ანუ თელ სპინერზე უფრო მაგრა დავამუღამე მეტალები რა. ო. ესეც რა არის, რავი რა. ამათ შობლები არ ყავთ. ადი შენ დაიჭირე გიო იგივენაირ მეტალებია ეგეც რა ა მეტალები იჭერს თელ სპინერიც იჭერს მაგრამ ჩემ შემთხვევაში უფრო კარგად ამაზე ვიჭერა აი ყველა გატარებაზე დავიჭირე იმე ხო და აი მე ვერა და მე ყველა გატარებაზე დავიჭირე ისა მეტალებზე რა რატო არ ვიცი ეგეც ტექნიკაა რა აი ძალიან მე ვერ ვიჭერ მეტალებს, აი ახლა. ხო, მე კიდე თელ სპინერზე ვერ ვიჭერ. ამეც 1000 შეეთხელი კიდე რა.
Aha, ay gide. Dağbraguna. Oh, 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 oh. Da, vedi kavuş. Ne yanmış ne? Patara, piço gide patara. Ay koyla kadak de bazı. Buna gauzar da oysa. Ah, oh, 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 oh. Ans, op, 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 op. Ebzoli biç. Ez ka, ez imsakhurebs gashvebas. Ez imsakhurebs gashvebas. Tsadi patara biçi. Tsan magra ibzola. Ekholodze xteba revolutsia. Tavdasxma khorchilebis. Tetrulats ikneba, ho, ratkma. Akh, akh, gadavagde. Zan karga daiqeve tima. Raze? Intivit. Ime, raskia, tetrulats. Georgim daiqira. Azura, ara ushos ekha me davije, rogore? Ai ekha me davije, rogore? Ai nakhe rogore unda? Ai. Ai. Hadi. Ara patara. Ha? Rogotso. Ha, patara. Aa, ara plat pat. Opa. Rogotso normaluri zoma gaichita. Hop, biridan gadmoagdo. Gadmoagdo biridan korchi. Khe davshi. Ha, magatsi. Ay. Ager. იმიტომ მოდის მეტალურგზე. ა თავისე კანიბალიზმი თარი აქტიურად დაკავებული ჩვენი ხორჭილი. ბიჭო, ვაიმე. აი, იყო ჩვენი ქონი მივაგენებ რაღაც. არა, წამოიღო. მარა ბიჭო. ეს არ არის ესეთი. არა, იმენა кай იყო რაღაც. ჩემი წინა ძალიან მაგრა და ცა. ახე ჯოხს რა უქნა და ну, ესეთი პატარა გავუშვათ, რა თქმა უნდა. აჰა, გავისროლეთ. აუ. ისე პატარა რა, თან 1 კილომეტრიდან ამოსაყვანი. ურას ბრძოლობს ის. პატარა, ბიჭო, უნდა გავზარდო ის ზომა. რა? ჩინულ სატყუარემა დღეს, მაო. გადარია ქორჭილა. უნდა არევას ბრენდულები. ბრენდულები კიდია. შენთანაც ეგრეა, ხო? ხო. აუ, რა თბილი იყო ტანზე. წადი ბიჭო, წავიდა. ინდიანა ჯონსი ინ ექშენ, ხო? აგინდა ცოტა მოძდილივით არის ეხლა და გიგანტებს ვერავინ ვერ ვიჭერთ. დღეს გიორგი და რატო ხარ უკმაყოფილო? ბატონო ინდიანა ჯონს. აუდენტოზე ხარ ბოლოს არ დაგიჭერია. აბა იყავით მაშინ. მაშინ იყავით. დაჯექი მაჭვიერად. დიდები დაბარებულები არიან ახლა არის 9-ის ნახევარი. 9-ზე არიან ზუსტად დაბარებულები მშობლები და ნახოთ. ი ბატონო. აი ესეთი დიდი ვიბი და რატრისა მეტალები დავაყენე. და იმეც ვიტოვებ, რომ დიც დავიჭერ. უსაც წავიდა. აბა ნახოთ. აბა ნახოთ წავიდა. ხო ბადრი? აი პატარებს ვიჭერთ ენ რაოდენობის თქვენ? ოპა, აი ეხლაც პატარა დაჭდა რა. არა ბადრი, რამერე გააქტიურებულია გიჟივითა, იღებს ყველაფერს, მაგრამ აა პატარებია.
ესენი არწყნარდებიან ბადრი. ეს ბატარები არწყნარდებიან თორე ბაზარი არა. რა ოხ სად მოძურან აი ხას დაუჭირე პატარა და აუშო. ჰა? სორი ნოია კი არა რავი, ჯაკალი დავაყენე ვერ დავიჭირე და დუოებზე და იმაზე არ მოდის და ჩინურები დავაყენე და გლიჯავს. ოპა, მაგარი დავსვი. მაგარი ძმაო. უფ. აი ეს ძმაო მაგარია. აი ეს კარგია, ბუჭო თუ რაღაცა. მეტალვიბი. თუ რაღაცა გიო იქნება. არა გვერდულათა, მაგრამ ბუჭო მაინც ცოტა რაღაცნაირად ზის. ბიჭო, აუ რა არის პატარა, თუ დიდია, თუ რაჯანდაბა ეს რა არის? არა გვერდულათა ამის. ნავი მოატრიალა ბიჭო. უ პატარა. ო ბლე, დავი დაატრიალა ბიჭო. ვისური ბიჭებო? იორგი. დანი ზაბროსი. აჰა, ალგეთის ვიბი. არა პატარა, ბიჭო, ამ ხელა ვიბზე რატომ მოდიან? მეორეც მოყვება იგივე. კი, მეორეც მოყვებიან. აი, ცოტა მოიზარდა ისე, ვითომ? მე არა რა მოიზარდა. არა ამ ვიფს არ მოგხსნი ახლა, არ მაინტერესებს. მე მინდა დიდი ხორჭილის დაჭერა და. მანდეთ არის დიდი ხორჭილი? არა კაცო, დიდი არა. წადი აჰა. აჰა, რავი. ალგეთის ვიბი და პატარა ხორჭილა. ეთი ლამაზი, მაგრამ ვერ დიდები არ მოდიან, ეს მამაძაღლებია. აბა გაუშვათ ბიჭებო. გაუშვი ცოტა სიღრმეში. კაი. ოპა, ნახე რა სხვა მოხდა. გაწვიმდა. ანაირი ზაფხულია რა. დიდი უგეჭველი. არა მოგიყვანი ერთი გიორგი რა. აი, ჩარტომა. ო? აი, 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 აი. არა გვერდულად იქნება ისეო. არა რა, ისე ბიჭო. აუ, ისე გვერდულად აქვს, სავარაუდოდ. აბა რანაირად მოდის ეს თევზი? ხო, გვერდულად აქვს მომული. რა კალმახივით დახტუნავს ბიჭო, რა არის ეს? არა, იმდენ ადგილას აქვს ამომული. აიცა, გაგიშვა. ისე ჯავშანივით აქვს ეს კანი. აიცა გაგიშვა. წავით. ალგეთის ვიბი ფორმაშია. გასვი შენ მონტაჟზე, ექსპერიმენტულზე? და კარგია. მართლა? ჩანს ექსპერიმენტალურ მონტაჟზე. აბა ექს, ო, მართლა რა კარგია. მაგარია. დიდი, კი. უნდა, უნდა. ნახე რამდენი, რამდენი დაყვება, ნახე, თა რა კარგი ზომა. ბრავო, დავით, აი ძმა. გაკეთებულ კამიონზე. არ გამიტეხო წვედის. მეცა, მოიცავ თხილად, აი დათოს მონტაჟზე. რაღაც ახალი მონტაჟი. გაკეთებული კამიონით. დათოს გაკეთებულ კამიონზე. ესე იგი, სიმძიმე, ჯიგრიგი, მე დაგრძელებული
სადავე და კამიონი, ხო? კამიონი, კი. Bravo David. Aha, მოიცახლოდა. რა გადა დავითას მე გადავებოდი და აგერ მეგობრებო, დღეს ყველაზე დიდი ეგზემპლარი. კამიონი მე. Bravo David, bravo. აი მეგობრებო, დათოს ხელნაკეთ ობლერზე დღევანდელი საალაფო ზომა. Bravo David. ჩასასმელი ეგ. დასატუსაღებელია. Bravo. ეს არის რა. ამინდი აირია. დაწვენდა. იმდი სამებას გავუწულეთ. მოკლედ მეგობრებო, წვიმა არ გაჩერდა. 1 საათია წვიმს. კატერი შემოვაყენეთ ნაპირზე და აი ეგ მყუდრო ადგილას ტყეში გავჩერდით. ცოტა შევისვენებთ. ორი ლუკმის და შემდეგ გავაგრძელებთ თევზაობას უამინდობის მიუხედავად. თეთრი პორტუშავი პური. ქორჭილას შავი მოსწონს გიორგი პური და რუსულ ერთია რა ტყეში ვარ თადევი მაგარი წვიმა ნისლიანი ამინდია მოკლედ ირაკლი და ბადრი სადღაც იქეთ არიან ერთი სიტყვით შესვენებას გავაკეთებთ და გავაგრძელებთ მოკლედ მეგობრებო გაწვიმდა და მაინც არ ჩერდებით ხა დავითას მოგონილ მონტაჟი ავაწყე და მაგაზე ვაპირებ რომ ვითევზავ, ესე იგი. ჩვეულებრივ სიმძიმე და მე გავუკეთე სადავე და აი ესეთი ობლერი, პანტონ 21-ის ჰიპნოზი და ნახოთ. თუ გაამართლებს. აბა, დაჯდა. ვაა, ბიჭო, დაჯდა, ხედა. აი. ნუ, შეძლებს ხედ, კაი. ხო. ესე იგი. თანაბარი გატარებ. როგორ გავი? არა, პაუზებით მომქონდა მე. მოკლედ აი ესეთ ჰიპნოზაც დაჯდა. ოჰო. პატარა ქორჭილა გაუშვათ. ესეთი ოქროსფერი ჰიპნოზი. აბა წავიდე კიდე. აა, გიო, ბრავო, გიო. შობლებს დაადექი. Bravo, Curinoia, Matayger, nahe. Bravo, bravo. Magaria zan. Aba gamoxede. Am tavsxmashi chempioni khar. Magaria. Ai, satqo ara megobrebo. Akhlodan, akhlodan gio, Curinoia. Tsvibi, Ratlini. Magaria zan. Bravo. რაღაცა ვაუ ფიჩო გამივარ და კელი აია მოანძადა გიორგი მე ახლა აუ უნდა დავაგდო ეს იპოზი არ მინდა რა ისე ამოვიღე ფიჩო დიდია ვერა მოვიღე რაო არ მითხარო და ფიჩო მოტი შეგენა ცვალე ცურინოია უ რა მაგარია აი ცურინოია ოპა აი ცურიკა აიძმაო. აიძმაო. ეს არის სატყუარა. აი ეს არის ბრენდი და სატყუარა. გიჟია რა. უ რა მხელა, ბიჭო. ეძახე მე რე ჩინური. ჩინური ეძახე და იჭერს სად აх. თა როგორ ამინდში? რავი. როცა მეგაბასები და აღათეები. აი ოპა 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 ოპა. ვარგინდა, არგინდა, მოიცა. არა ძალიან მაგარი აი ცურინოია მეგობრებო და აგერ მაგარი ბიჭი ეს მე ყველაზე დიდია ეს ყველაზე დიდია ხო ხო აი იყო ცურიკა დაჯდა მაგარია ვсё მიდი მიდი გიო მაგარია რაღაცა ბიჭო მიდი ო, აი ეს. აი ხეროთ შემოვიდაო რაღაც. შემოვიდა, შემოვიდა. მიდი, მიდი. რაღაც. გიორგი, ეგრევე შეაფოთინე რა. ო, ბიჭო, ბიჭო. მიდი. და ხო იცი ესეთია. ტეილ სპინერზია, თან დაატრიალა, ნავიდა ყველაფერი. მიდი. ძალიან დიდია. მიდი აბა. ოპა, ოპა, არ ჩანს. აუ, აუ, ჯოხი ნაკი რა, რაღაც ძალიან გიგანტია, ფიჭო.
Midi. Nachi na. Oy mir, es rari bicho. Es rari. Es chemika. Es rari. Rari che. Bicho! Chemika es rari. Titeli. Rekordia zmao, ძალიან დიდია. ძალიან. Ეს არა მაქვს სანტიმეტრი ახლა არა. Bicho. Არა, და ეს მაო კილო, კილო ნახევარი არის მაო. აუ, ეს რა არის? ვაიმე, ნახე ბიჭო, ეს შეხედე რა. ეს არა ქვია, სურათს იგის ერთხო იმედი. კი, კი. გალფის იმას. ძალიან მაგარია. ბიჭო რა იბრძოლა? ბიჭო, ეს რა მხელა რა არის? ვეგრევით გავაგზავნე პრობლემები. იქნებ ვიყოს კიდე. არა, შენ რო თვითმოვიდაო, ხო? კარგი მოყავს. ეს რა არ ვიცი, ძმა. ოუ, ეს დიდი აშკარად. განზადეთ პეტონაგია. ხერხს არ გაიწერა, არ გაიწე. განზადეთ. აუ, დიდია, ძმეგონი. არა, არა, ხელი ფიჭო ხელი დავიღე. ცოტა ის ხენი და ქვია, ფექციონი მოუძუნე ოდნა. არ უნდა, არა, კარგად. აუ, ჩემიღა! არ არსებობს, არ არსებობს, შენ ცოობას მიწავარ. არ არსებობს. არ არსებობს, ძალიან დიდია, ვერ ამომხავს, ჩემიღა. ხელი, ჯოხი ამუშავე, ჯოხი. ჯოხს ვაუშავე. შეიტანა ქვემოთ. აი, ვა, შეგენა ცალო! დაძმა. დაძმა გაიჩითა. ეს რა არის? ჩემი რეკორდია ძმაო. ვაიმე რა მხელა მეტალვიბზე. ნახე, ისე არ ქონდა კარგად წარმოდებული. შეიძლება გაქცეულიყო, ხო? კი. ეს ვინ არის? აი, ცარცალია. პატა. პატა. არა, არა, პატა, არ ვიცი ვიღაც რეკავს, მაგრამ შოქში ვარ. ეს ჩემი რეკორდია ძმაო. მაგარი. მაგარ. ახო. საღოთ. აი ცა. სა სა ეს ამოღებულია და ატი იფარტა. აი ცა. კაი ეს იყოს. აი მხელა არა, მაგრამ არც რა მე უკლია. არ უკლია, ხო? აჰ, ბიჭო, შეგენაცვალ. უფ. მაგარია. ძალიან მაგარია. სასურათია რა. სასურათია, კი. აა, მაგარი ბიჭია. მაგარია ძალიან. აჰ, შეგენაცვალ. გადამიღე. ვიცა. სავით მაგარია. თმოგიო. მაგარია ტე. აუ, არ გაიქცე რა. აუ, არა, რაღაცა ეს რა იყო? რაღაც ძალიან ისე მოდის. მეუბნები ისე. ჯوارა კარგია. კარგია, გიო, მომეცი დროზე. დროზე ცუდათა. ეგარი. ვა, შეგენაცვალე. უუ, რა მაგარია. რა პატარაზე ქონდა? ნახე, ჩემი, მაგარია. უფ, გენაცვალე რა. ბექში რა, ყველაზე ნორმალური ზომები აქვს დღეს რა. ხო რა. უფ. უფ, მაგარი დასხო იმენ. ძალიან მაგარი ზომა. ურა მაგარი ხარ. ენაცვალე. ეს პატარა. საუბრობ პატარახი. შენთან რა ხდება? შენთან ეს პატარა. ავი თამ არ დაინდო დღეს ქორჭილა ბოლო გადაგდებასაც. ბრავო, ბრავო, მაკთეილ სპინერს ბრავო. ზომა? ისეთი აა, მოდილია რა გინდა, დაია. შენიერია. ამა ნახოთ ჩემი ბოლო გატარება. რა სიზამს. მოკლედ მეგობრებო, ამიდი ძალზედ გაუარესდა რა. შეუძლებელია თევზაობა. წვიმა, ქარი, დავსვენ ვიყველანი და 15 გრადუსი. 15 გრადუსი.
მეგობრებო, დღეს დასრულდა ჩვენი თევზაობა, გამოვედით შვიდობით ნაპირზე. აგერ დაფტნენ ბადრი და ირაკლი, კარგად. გამოძინებულები. მოკლედ, დღევანდელი თევზაობა იყო ძალიან კარგი, თევზის აქტიურობდა და დაუჭირეთ კარგი საალაფო ზომის ქორჭილები. ამიდის მიუხედავად, კარგი დრო გავატარეთ. ა რა სიტყვით ბიჭო? ჩვენი ერი, მე დიდი სანია ესეთი ტერა არ ხონია. კი, ნამდვილად. ეხა მოგახსენებთ იმ წარმატებული სატყუარების შესახებ, რომელიც დღეს იყო ყველაზე კარგები. ხო, აღნიშნავ და კონკრეტები, რომ მარტო იმ სატყუარებს გამოვაჩენ, რომელმაც დიდი ზომის თევზი დაიჭირა. კი ბატონო. თორე ისე ძალიან ბევრი დაიჭირეთ და გაუშვით დღეს. კი ბატონო. ხო, ეს ერთი პირველი გამხარებელი დიდი ზომის იყო, ჩემი გაკეთებული მაგნუმი, კამიონი. პატარა, თუ შენგომში დუოს ვიბმა იმუშავა ასევე მშვენივრად, რა ვიმედია ჩანს ამ ფერმა, კარგი ზომები იჭირა და ნუ ლეგენდარული, ხო, ლეგენდარული ჩინური ტეილ სპინერი, რომელმაც რა ვიცი, ბევრი თევზი დაიჭირა ძალიან, მაგრამ ყველაზე დღის ტროფეი კილო და 200-იანი. კი. მის ანგარიშზე. მის ანგარიშზე. მოკლედ, ჩემ შემთხვევაში, მეგობრებო, კარგი იყო აი ესეთი ცურინოიას ვიბი, ამით დაიჭირე კარგი ზომის ქორჭილა. ასევე ეს Raid Japan Level ვიბ ძალიან კარგი იყო, იგივე ალგეთის ვიბი. ასევე თევზაობდი tail spinner-ით და დაიჭირე რამოდენიმე, მაგრამ ჩემ შემთხვევაში ყველაზე კარგი იყო აი ესეთი metal ვიბი, ოქროსფერი წითელი თავით. ძალიან კარგი რეზულტატი დადო, ყველაზე დიდი ქორჭილა დამაჭერინა ამ metal ვიბმა, რომელიც დავით, შენი ქორჭილა რა ზომა იყო? 40 და 45 და 200 კილო 175 კი ბატონო. ჩემ შემთხვევაში იყო 920 გრამი და 41 სანტიმეტრი. მოკლედ, აი ჩვენი ნადავლიც ვაჩვენებთ საზოგადოებას. მოკლედ, სად არიან ეს, აი ნახეთ მეგობრებო, უბრალოდ რა მონსტრები არიან. ძალიან მაგარი. ერთი სიამოვნება ღირდა ამათთან ჭიდაობა. თქვენს ვიდა მეგობრებო, ახლა ბიჭებს უსურებ წარმატებას, ამირებენ საღამოს დარჩენას და თევზაობის გაგრძელებას და წარმატებებს უსურებ ხდებო. და თქვენც მინდა ასევე გისურვოთ წარმატებები, სასიამოვნო დღის გატარება. დროებით, მოყოლთ შემდეგ.